Sandra Elisabeth Rulovsi Polonetis ჯანდაცვის ორგანიზაციის კონფერენციას დაესწრო ვარშავაში ვიზიტის დროს პოლონეთის პირველმა ლედიმ ანა კომოროვსკამ ქართველი პირველი ლედი უდედმამო ბავშთა სპექტაკლის პრემიერაზე მიიწვია რომლის თემაც ბავშთა სახლების დეინსტიტუციონალიზაცია იყო რაც დაწესებულებიდან ბავშვების ოჯახებში გადანაწილებას და მათ ადაპტაციას გულისხმობს საქართველოს პოლონეთის მხარდაჭერით ამ სფეროში რამდენიმე პროექტს ახორციელებს 1-1 ნოემბერში გდანში ახალი სახლის მშენებლობის დასრულებას ითვალისწინებს სადაც 10 უდედმამო ბავშვი ერთად ოჯახურ გარემოში იცხოვრებს საქართველოსა და პოლონეთის პირველი ლედები აცხადებენ რომ ამ სფეროში თანამშრომლობას და ერთობლივ პროექტებს გააგრძელებენ წარმოდგენის შემდეგ სანდრა რულოვსმა ბავშვებს საჩუქრად წიგდები დაუდგა ამ თემაზე ზუსტად პოლონეთის მთავრობიდან ორგანიზაცია კარიტასიდან და თვითონ ტრეინერებიდან ჩვენ უკვე მივიღებთ ბევრი დახმარება ცელს და შარშან რომ უკეთესად იყოს ჩვენი საზოგადოება მომზადებული აი ამ ტიპის ზრუნველობისათვის და მომავალშიც ვაპირებთ აი გდანში არის ასეთი სახლი სადაც 10 ბავშვი იცხოვრებს რემონტიც გააკეთეს ხალხიც მოამზადეს და არ არის გამორიცხული რომ ჩამოვიდეს გახსნაზე ეს არის პროგრამა, რომელიც საქართველოში არსებული ყველა დიდი ორგანიზაციის რესტრუქტურიზაციას ემსახურება. ჩვენ უზიარებთ ერთმანეთს გამოცდილებას და ვსაუბრობთ იმაზე, რომ შეიქმნას პატარა დაწესებულება 10 ბავშვისთვის, რათა შეუქმნან მათ საცხოვრებელი პირობები. საჭირო იქნება 40-მდე სახლი, კარგი იქნება ამდენივეს შექმნა მომავალ წელსაც.